ჰგავს. აი მაგალითად გოგონა რო გათხოვდებოდა мама მზითებში ვეფხის ტყავსთან სატანთ. ჩვენი აზრით რატო ატანთ? რატო არ ატანდა მაგალითად აი სხვა რომელიმე სათავგადასავლო რაღაცას ან რატო აი ვეფხის ტყავსთან რატო ატანთ? ვეფხის ტყავსთან ძალად იყო საქართველოს სიცმინდე და ოჯახში რომ სიცმინდე და სიკეთე შეატანა. კი ბატონო, შენგენაც ხარ. ტაში მეგობრო. ორედაც რომ სიცმინდეა ვეფხის ტყავსთან და мама თავის ქალიშვილს გათხოვებისას იმიტომაც ატანდა ვეფხის ტყავსთანს რომ აი სიცმინდე შეეტანა თავის ოჯახში. და ამ სიცმინდით ეცხოვრა, იმ სულისკვეთებით ეცხოვრა, რაც ჩადებულია სწორედ ვეფხის ტყავსთანში. როგორი სიყვარული, როგორი მეგობრობა, როგორი ღვთისმადიდებლობა, როგორი მოკრძალება, როგორი თავგანწირვა და ყველაფერი ღირსეული და ღირებული არის თავმოყრილი ამ ვეფხის ტყავსთანში. ამიტომაც мама ესე რო თქვათ, აი ბავშვო ზრდი და მანამდე თუმცა უნდა ითქვას, რომ მანამდე სწორედ ამ ვეფხის ტყავსნით და სახარებით ზრდიდა თავის შვილს. ისე კი არა, რომ შვილმა გათხოვებისას გაიგო, რომ თურმე ვეფხის ტყავსანი არსებობს სამყაროში, არა. მანამდე ამ სულისკვეთებით ზრდიდა და როგორც ჩანს, აი ესე ბოლო დარიგება, აი შვილო, რაც მე ვერ მოასწარე, ან რაც მე გითხარი უკვე, აი აქ არის და ეხლა წაიღე და შენ გააგზე. ეხლა სიმამრი ყოველდღე ხوار მივიდოდა იმ ოჯახში და ყოველდღე ხელახლა ხوار აუხსნიდა, მაგრამ სახში სანამ ყავდა თავისი შვილები, ელაპარაკებოდა სიცმინის შესახებ. მაგრამ მერე უკვე როცა აღარ ექნებოდა ამის შესაძლებლობა, მერე უკვე ატანდა რომ აი შვილო, ეს დალოცილი წიგნი და ამის მიხედვით შენ გააგრძელე ცხოვრება. ეგ არის ძალიან მნიშვნელოვანი.